Da, ის მე ვაყება რომ საქართველოსი საქართველოს ყოდა ესეთი სპორტსმენი რომ რომელიც თუ რამე იყო მოსაგები ყო მოიგო და მძიმე წვენთ კატეგორიაში აღაზოს არავის არ მოუგია ძალოსნობაში სამჯერ ოლიმპიადა და პირველი ქართველი ვიყავი და აი მართლა არაფერს არ ისე არ იმეშვები თუ რამეს ვაკეთებდი ისე ჩემს საქართველოს ყოველს გამოვაკეთებდი და ძალიან ბედნიერი ვიყავი, როდესაც ვაღწევდი თითოეულ გამარჯვებას. ერევანში ტარდებოდა ევროპის ჩემპიონატი, სადაც წასვლისას აი საშინელი ტკივილები ეს კენჭის გავლას ვეძახე პირველად დამემართა და ეგეთი ტკივილი აი არაზოს არ მიმღია. წასვლისას დამემართა მოკლედ და ძალიან ისე ვიყავი, ანუ წავიდოდი ანუ ვერა რა საშინელი ტკივილები. შემდეგ არაბეთში, საუდის არაბეთში ჩატარდა სოფლის ჩემპიონატი, იქაც ანალოგიური დამემართა 3-4 დღით ადრე და რა ვიცი, ბამბერი ისეთი იყო, მაგრამ ბერჯენ მიხვაზე კიდევ ეტყურა ღმერთს მართლა უყვარდა და ძალიან ფარდებს 3-4 თვით ადრე ვიწყებდით ყველა მზადებას ფაქტობრივად ასვენების პერიოდი საერთოდ არ ქონდა წელიწადში ორ დიდ საერთაშორისო შეჯიბრზეულობდით მონაწილეობას ევროპის ჩემპიონატზე მსოფლიო ჩემპიონატზე და მთელი წელი ფაქტობრივად ერთი თვე ვისვენებდით დანარჩენი სულ შეკრებაზე ვიმყოფებოდით და ამ ჩემზადების პროცესში რა თქმა უნდა ჩართულები იყვნენ მთელი სამედიცინო შტაბი ჩვენი გიორგი ჭინჭარაული რუსლან ღიბრაძე ასევე ჩვენი თავარწველი გიორგი ასანიძე, ავთანდილ კახოკიძე ჩემი პირადი წვლილი და რა თქმა უნდა ოჯახი, რომელიც ძალიან მაგრად მედგა ყოველთვის გვერდით და აი მაქსიმალურად მიწყვდნენ ხელს, რომ არ ქონოდა იმის განცდა, რომ მე სახლში არ ვიყავი და ასე შემდეგ ჩემი მეუღლე რა თქმა უნდა, ოდესაც დაოჯახდი მე უფრო მეტი მობილიზება გავაკეთე საკუთარ თავთან და უფრო მეტად მეტი სტიმული მივეცი ჩემ თავს და ნუ ამ ყველაფრის უკან იდგა რა თქმა უნდა დაუღალავი შრომა. ბევრი გიმედგაცრებაც იყო საკუთარ თავთანოა გაფუჭებული ვარჯიშები ტრავმებიდან გამომდინარე და აი ფაქტიურად წარმოედგინეთ რომ ალბათ აი ყოველ დღე მიწევდა ჩვენ ექიმებთან ასე ვთქვათ სამკურნალო პროცესების გავლა და რავი აღდგენითი პროცესები იმიტომ რომ უკვე მოგესალმებით ძალიან დიწონებთან გვაქვს ქონდა საქმე შეხება დიწონებს ეჭიდავებოდით და რა თქმა უნდა ადამიანი ვარ ძვალიან და დაჯდა ეს სახსარი ესი კუნთო ერთხელ კუნთფაც მიღალატა გაწყვეტა მოხდა მოკლედ და მაგრამ რა ვიცი არც ერთი ერთადერთი შეჯიბრი იყო წელს ევროპის ჩემპიონატი რომელიც ტრამის გამო გამოტოვე ისიც იმიტომ რომ წინ ოლიმპიადა მელოდებოდა და კარგად ვიცოდი რომ მესამედ ვასპარეზობდი და მინოდა რომ ის ყველაზე მეტად მინოდა რომ მესამედ გამხდარიყავი ოლიმპიური ჩემპიონი და მოკლედ ამ ყველა არა მარტო ეს საკუთარ თავზე არ საუბრო ყველა სპორტში ეს არის ყველა სპორტსმენს იგივე გზის გავლა უწევს არ აქვს ამას მნიშვნელობა ეს გახდება ჩემპიონი არ გახდება აი რა ვიცი მაქსიმალურად წვრთელები არ გვაძლევენ იმ საშუალებას ჩვენ რომ ამე დავაკლოთ საკუთარ თავს ან თითეულის ვარჯიშს უყურებენ და ასე შემდეგ და მოკლედ აი თითეულ სპორტსმენს იგივე გზის გავლა უწევს რაც მე მიწევს უბრალოდ მე გამიმართლა რომ ამდენჯერ მოვიგე ევროპა მსოფლიო ოლიმპიადა ზოგს ნაკლებად უმართლეს მაგრამ ის შრომა დარწმუნებული ვარ და ყველა ახალგაზრდას იმას ვეუბნები ხოლმე რომ თუ თავდაუზოგავად ის შრომა და მოიკლებ ყველაფერს და სიყვარულით მიუდგები ამ საკითხს აუცილებლად დაგიფასდება და აუცილებლად წარმატებულები იქნებით და მოკლედ ჩვენ ქართულ სპორტსმენებს ნამდვილად გვიწევს დიდი შრომა ჩადება და ყველაფერს მოკლება იმისთვის რომ იყოს წარმატებულები და ჩვენ საქართველოს ვასახელოთ და გავახაროთ.